და დღესვე სოციალური ქსელით ვრცელდება ინფორმაცია, რომ საბერძნეთში ქართველი ქალი მოკლეს. დაუდასტურებელი ინფორმაციით საქართველოს მოქალაქე საბერძნეთში სამუშაოდ ზესტაფონიდან იყო წასული. წინასწარი ვერსიითის ხანში შესულმა მეპატრონემ თავში ტაფის ჩარტყმით მოკლა. ინფორმაციას ევროვნული ფრონტის გამგეობის თავმჯდომარე ევგენი მიქელაძეც ადასტურებს. მიქელაძე ამბობს, რომ მას ათენში მცხოვრები ქართველები პირადად დაუკავშირდნენ და მომხდარი შესახება ცნობეს. ცნობის გადასამოწმებლად მეცხრე არხი საბერძნეთში საქართველოს კონსულს დაუკავშირდა. გიორგი არჩევაშვილის თქმით, ოფიციალურ წყაროებზე დაყრდნობით ამ დრომდე ფაქტი ჯერ არ დასტურდება. ქართველი მოულეს თალი, თვითონ მეპატრონემ ჰაშეს მეპატრონემ ტაფის ჩარტყმით მოკლა. და თვითონ ამ ქალს არ აღმოაჩნდა არც ტელეფონი, არც საბუთები, არც პასპორტი, არაფერიო და იქაურ ქართველობას უნდა რომ ნათესაობას დაუკავშირდო და შეატყობინოს, რადგან თუ ერთ კვირაში არ გამოჩნდებიან ანუ ნათესავებიო. ამ შემთხვევაში საბერძნეთში ესეთი კანონი ყოფილა, რომ ანუ კრემაციაში აუტარებენო ცხედარს. გასმერ ინფორმაციის დაზუსტების მიზნით მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კრიმინალურმა პოლიციის გამოყენება არ დაგვიდა სრულ აღნიშნული ფაქტი. ასევე სოციალური ქსელებით გაცხადებული ინფორმაციის თანახმად მოხდა ათენის ერთ-ერთ უბანში, ასევე დაუკავშირდა დანიშნული პოლიციას. აი უბანშიც არ მოხდა ამ ფაქტის დადასტურება. ჩვენ ვცდილობთ, რომ პირველ წყაროსთან გადავამოწმოთ ეს ინფორმაცია.